ეს არის ორი ბოილა. ჩვენ დავაყენეთ აგერ ორი ვალვი. ერთი აგერ არის ერთი ვალვი. მეორე აგერ. რაც შეიძლება გავაკეთეთ ბაიპასი. აგერ ჩავსვით ტები. ერთი შუაში ვალვი, აქ ერთი ტენკს თავის ვალვი აქვს. ეს არის ძველი ვალვები. გავუკეთეთ ბაიპასი, რომ ადვილად იყოს ასავსები. რაც შეიძლება აქეთ პამპი. ეს არის გეიჯი, ეს არის თორმეტზე. აქ ასბესტის ინსულაცია. როცა პაიპები იცვლება, ტოვებენ ერთ ნაწილს ასბესტის ნაწილს, რომ აქ ოდესღაც იყო ასბესტით შეფუთული. ეს არის აქეთკენ ტაიგერ ლუპი. ეს არის ვალვი, რომელიც ცეცხლი რო გაჩნდეს, ეს ვალვი დადნება და ავტომატურად ოილის მიწოდება შეწყდება. ტაიგერ ლუპის ქაჩვა იმიტომ ჭირდება, რომ აქედან გამოდის ეს პაიპი. აგერაყენია დიდი ტენკი. აგერაყენია დიდი ტენკი, რომელიც ქაჩვას ტაიგერ ლუპი. აგერ მოდის ეს პაიპაც. ეს არის ჩვენი ოილ ბოილა. ვაკეთეთ პამპის რელე. ეს არის ფირმის რანოველის ფირმის. აქ ვიყენია პამპი. ეს არის ძველი ავტომატიკი მოტორშილდები. ამას გავუკეთეთ ბაიპასი.